Morigi sa informațiu briefingi ga i Marta Cesco și sa da Cesco spre-spikerma u ahlesi munaceme bishia jama. Am droistui skenjiskat ziritadat, mșuid vitarevașim im dinare ops, procesi aqvenebs rom amorchevlebma ძალიან კარგად და მარტივად მიიღეს ელექტრონული ტექნოლოგიები და შეუფერხებლად აკეთებენ საკუთარ არჩევანს. Amorchevlთა აქტივობა შემდეგია 17 საათის მდგომარეობით საარჩევნო უბნებზე მივიდა 1,768,816 amorchevli, რაც შეადგენს 50,6%. Cesco, ჩართულ მხარეებს საარჩევნო უბნების დახურვის შემდეგ კანონმდებლობით განსაზღვრულ პროცედურებს შეახსენებს. Კენჭისყრა სრულდება 20 საათზე, ამ დროისთვის რიგში მდგომ ამორჩევლებს შეუძლიათ ხმის მიცემა, რისთვისაც საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის დავალებით კომისიის ერთ-ერთი წევრი აღრიცხავს რიგში მდგომ ამორჩევლებს და ისინი კენჭისყრაში შეძლებენ მონაწილეობას. Კენჭისყრის პროცესის დასრულების შემდეგ კი დაიწყება ხმის დათვლის პროცედურები. Im საარჩევნო უბნებზე, სადაც კენჭისყრა ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით მიმდინარეობს, გადასატან საარჩევნო ყუთში არსებული საარჩევნო ბიულეტენების. Ძირითად ყუთში მოთავსების პროცედურის დასრულების შემდეგ ხმის დათვლის სპეციალური ელექტრონული აპარატიდან საუბნო კომისიის თავმჯდომარე ამობეჭდავს წინასწარი შედეგების შესახებ ამონაწერს და ინფორმაცია უმოკლეს ვადაში გადმოიგზავნება ცესკოში. Რის შემდეგაც ჩვენ გვექნება საშუალება აღნიშნული უბნებიდან მიღებული მონაცემების საფუძველზე გამოვაქვეყნოთ წინასწარი პირველადი შედეგები. Ამასთან უნდა აღინიშნოს, რომ გამჭვირვალობისა და სამდოობის უზრუნველყოფის მიზნით ელექტრონულ უბნებზე ასევე გათვალისწინებულია ბიულეტენების ხელით დათვლის პროცესიც. Ბიულეტენების დათვლის დროს კომისიის წევრები ახარისხებენ ნამდვილ და ბათილ ბიულეტენებს და მიღებულ შედეგს ადარებენ აპარატის მონაცემებს, კანონმდებლობას, სხვა სახის მსჯელობას, ეგრეთ წოდებულ საეჭვო ბიულეტენებთან მიმართებაში არ ითვალისწინებს. Რაც შეეხება იმ საარჩევნო უბნებს, სადაც კენჭისყრა ტრადიციული წესით მიმდინარეობს, მას შემდეგ, რაც 20 საათზე დაიხურება უბნები, ხმის დათვლის პროცედურები დაიწყება შემაჯამებელი ოქმები პლანშეტის საშუალებით საავთო საარჩევნო კომისიების გვერდის ავლით პირდაპირ ცესკოში გადმოიგზავნება, რაც კიდევ უფრო ამცირებს შედეგების დამუშავებისა და შემდგომი გამოქვეყნების დროს. Საუბნო შემაჯამებელი ოქმები აიტვირთება სპეციალურ ვებგვერდზე results.cc.gov.gi. Აქვე შეგახსენებთ, რომ ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა აქვს ონლაინ დააკვირდეს არჩევნების წინასწარი შედეგების შეჯამების პროცესს ცესკოში ინტერნეტ ტრანსლირების საშუალებით. ტრანსლაცია ცესკოს ოფიციალურ Facebook-სა და YouTube გვერდზე განხორციელდება. Kronikis gadamghebi jgupebi mteli sakartvelos mashtabit ashukeben saparlamento archevnebs, ert-erti regionia Aჭარა da megin Arsavidze gvertdeba Batumidan, mogvaqvdis bolo informatsias. Batumshi mteli dghis ganmalobashi khmis mitsemis protsesi mimdinareobs 7 vitarebashi, tumtsa garkveuli incidentebi aris konkretul ubnebtan dakavshirebit. Ert-erti magalitad iqo 72 ubanze, sadats or adamians daatovebines ubnis territoria. Chven davinteresdit tu rato mokhda es, rogorc gairkva isini gamokitkhvas atarebnen ubanze shenobashi, shesabamisat mat mititeba miatsat rom unda daetovebi teritoria, რადგან უთხრეს, რომ ეს არის დარღვევა, შესაბამისად ჩვენ მათ გავესაუბრეთ უკვე უბნის შენობის გარეთ. Მათ ვკითხეთ, თუ რატომ აკეთებდნენ ამას. ისინი მათ გვითხრეს, რომ ისინი არიან Edison Research-ის წარმომადგენლები და როგორც თავადაც ხდება, ჰქონდათ უფლება, რომ უბანზე შენობის შიგნით ჩაეტარებინათ exit poll-ი, ამას თავად ადასტურებენ. რაც შეეხება უმაღლესი საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებს, ადგილზე მათ გვითხრეს, რომ ეს არის დარღვევა და ამ ადამიანებს მიეთითათ, რომ უნდა დაეტოვებინათ უბანი და ასევე ისინი აცხადებენ, რომ გამოკითხვის ჩატარების პროცესში ფეხდებოდა ხმის მიცემის პროცედურები. Არ მინდა რომ ინტერვიუ მივცე. Შიგნით რასაკეთებ? არ მივცე. Და უბანზე რასაკეთებით ეს როგვით? წერილია ჩვენი. წერილია ჩვენი ნონა და მაგას უღარ ულაპარაკებ. ხო. Ai amas o chestie de ce vart compania este sunt al moment genlebi opțiunea cu. Da, am mai găsit supleva, nu tauți domare mici, sro exit cu ceva dar o dar bătici cu baze. Dia.
Albat ticit companie de sunet șase sate com, exemplu, șase sate, dar cât mai net. Poate zăriți la ce nu-mi sva, vira pe sori bipa sufle. Cât cu un ubanze, atare bi texit pos. Ce un ubanze? Ubanze, atare bi texit pos. Dia. Dia, ubanze, atare bi texit pos. Dia, ubanze, atare bi texit pos. Dia, ubanze, atare bi texit pos. Ai ambaton, mă pot obi gada. Ambaton, mă tu cam sistemul meu. Ambaton, mă. Mi-e utitit, mă. Colot am fost, el tira rățaro. Sada țaris, am ce ulebi, ar ce izleba. Am o kit cu ce atare ba. Hot, am o cuvinte. Și să bani să adgilas, mi-ți te vula adgilas, da, i cea a dat că nici am o kit, care să sacă de exit mon lebi. Are sigur, agresivul lebi, că nici e kit hebat, că era asta. Mi-ți cam o kit, că l-am na cec mini rigi, asta rămâne zati ca să-i dea gara. Și mai și, ogorski, este nici am o vide, mi-ți vom reuvide, am pactivat, rigi, ne le-am luat fel de bada, ha, ma ce o lebi, da, ai scos, mi-ți semis procedura. Aper hebat, s-a arce un proces. Este ca ce mi-ți cer, am o kit, care și-i zeba, verticalul, dar domnul, ori, aper hebat, s-a arce un proces. Androidistul uahles informații, tăcere și activă, urmăzat summit procese media. Adloba Megi, Megi Narsavidze, Batumidan, Ahlak Eklav, Deda Kalaki, Dat Pilisi, congratulat Gvdanis Raioni, Anukic Hikwadzea, Kronikis Pirdaber Eterši. Gdanshi, Sarcevno, Mesamoce Sarcevno, Ubanze, Sulco Tahnistin, Opebo, da delegat Ilado Božadze, Romomac, Sarcevno procesi, Šia Pasadarnišna, Roma, Setim Švidi, Sarcevno procesi, Akam de Argopila, Darom, Dresse, Nebismira, Damien, Šeuclija, Tavisuplad, Movides, da, da, Pixiros, Sakutari, Pozicija, Manaseve, Isaubra, Imezerom, Titmiskola Ubanshi, Tehnik, Titmiskola Ubani, Tehniku, Radikos, Hulad, Gamartuli, da, Ahali, sistemit bărbat după martiva de da confortul a ședzile samom ceul obima nonetile obamie cu tarce nebși manasele își obra gândanșe min dinare procese pentru că avșe răbiti incidente taromelită mesamu ce ubanze ganui tarda agnișna rom radicalul ma opozițiam u cu icis romis agebs arce nebsta masahla mcholodam mcholod radicaluri kmede bebiga darce nia mistuis rom aragi Iaros realura de arcevne bisșe de gebi, man tcuarom realura dacă ac mumhdar quela incidenti, opoziții sunt hridani cu martuli, tumța, ches tris bolos, mat kmede beps basuhe bisabolod gaisemat. Proces opoziția gagizia n-am urcevat activ obam, netgan, man ki de vrtat dar spunam, agal activ obam, romat gardovali marske elo debat, amit eu sa amit resursi act, silobe garpoli provocație bi muat scon, cu enici trom este ubani, cam urceva, aseti tapiri spire bebi, te sara repirveli arceu nebi, netgan nasol muzrobis, cirita di elita, gdani, sam urceu lebi arina, da, polici silobe în roe, subani, cam uicon garpoli provocație bi stui, sarce mu ușon, ce ni am urceu lebi, sarce un ubanze, muachtinul zetola, dam cu reblebze, ce este aromat gelebze, aset incidente bici pe rodili, dar ni hot, un sasam tu harot, vermo herta, am procese bis, dar regulire bas, arce un administrație, mi-am ocmeda profesiul dat, ca nu de ulovis fargile și incidente, ici pe romohta, ubnis garet, dar a ubnis și gnit, un sar, acum pe se schide, mi-o rebaci, un schide, vrta, naționalul mă zdrobi sa hes, ala da și li. Miracle Edmirazet, când au adi filet, rogor, ce au din ac provocație, rogor fizicul și tu și orăți cu mie, când s-ar încolo cea cu s-ar amestua, am cu regulizat aromat gele, s-a stat bune brio, mă, ca și să vă misi reacție, s-ar ce un administrațiat, ce să săți, dar ce să-ți pun dau, imă când ești canon, mi-s parc lepșit, o la prăzgava că te, nu m-am ubașit și dat ce atardes, mi-s fi semis procedura. Progresivit Gildan și Dilidan, da, pe respira bisram, de nume incidenți conda ad Dili, progresivit Gilobrivi, da, cu sadam corobul organizației Sarmo Madgenle Biamboben, teltris Gamalovași, opozițiura Dganz Kobili, da, cu corobul bisram Hridani, o provocație bi, adresa la Dobuja Zemac, Karmata Roma, es procese bi opoziției Hridani, comartule. Madloba Anukic Hikwadze, Sorsadze, Nakle Birčeba, Sarčevno procesis dasrulebam, deda Gavigo trahteba Imereči, congratulat ki Kutaiši, Gheorghe Abazadze, Guiertteba.
17 საათის მონაცემებით 23 საჩივარია შესული ქუთაისის 59 საოლქო საარჩევნო კომისიაში, თუმცა როგორც გვითხრეს ოლქში წინასწარი მოკვლევის შედეგად ნახეს საჩივრები, ის არის ძირითადად პროცედურულ დარღვევებს ეხება და ვერ იქონიებს საბოლოო გავლენას არჩევნების შედეგებზე. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საკმაოდ მაღალია აქტივობა ქუთაისში, საერთო ამომრჩევლის 45%-ზე მეტმა უკვე გააკეთა საკუთარი არჩევანი და თუ შევადარებთ 17 საათის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს, დაახლოებით 10000 ადამიანით მეტი მივიდა დღეს ქუთაისში საარჩევნო ყუთებთან. საერთო ჯამშიკი საკმაოდ მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს ქალაქში საარჩევნო პროცესი 72-ვე საარჩევნო უბანზე ექსცესების გარეშე. Am dronde cu taișii măsuri, am dronde cu smetia ta sama stormeti am omceuli, rați ce ni am omceuli, o zda te cu smetim teli, o zda tormeti mi-a tedi procentia, țină cel tan ședere bit, țină arce unem tan ședere bit, am dronde acti oba ședere bit cu tabali, o esari, o zda și viatas, ecusas, o zda și vidmeti am omceuli, rați ce heba saciure bit straudenova, saciuari, am dronde și măsuri, o și hod, o ci saciuari, o ciue, saciuari, dirigitate, heba procedurul națel. Kutaisi titkmis qvela saarchevno ubantan aris khalkhravloba sakutari archevani gaaketa Kutaisis meris movaleobis shemsrulebelma David Eremeishvili Kutaisis 64 saarchevno ubanze ojakhis tsevrebtan ertat imqopeboda. Archevani gaaketa 57-obashi oris khma miveci chveni kveqnis qvaliden movals uketes movals khirsebit chems ojakhtan ertat viqavi dges saarchevno ubanze mosuli tven tvenat xedavt rogori aktivoba aris მივესალმებით ამ ფაქტს და ყველას მოუწოდებ კიდევ ერთხელ მოვიდნენ და დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლისთვის. Ის რომ მაღალი აქტივობა როგორც რეგიონში ასევე ქუთაისში ქართული ოცნების დელეგაცია აძლევს იმის თქმის საფუძველს რომ მოქალაქეები ხმას აძლევენ ქვეყნის უკეთეს მომავალს, მშვიდობას და ქვეყნის ევროპულ გზას. Reactivul და 17 საათის მონაცემებით დაახლოებით 85%-ამდე ამომრჩეველმა უკვე ხმა მისცა ჩვენს ქალაქში. Მიხარია, რომ მოსახლეობა აქტიობს და აფიქსირებს თავის სამოქალაქო პოზიციას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი, რათა კიდევ ერთხელ საქართველოს მოქალაქეებს უფლება აქვთ გააკეთონ თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები ჩვენს ქვეყანაში. Ეს ქართული ოცნების 12 წლიან მმართველობაში ერთ-ერთი მთავარი მიღწევა. Მე ვიცი, რომ აუცილებლად გაიმარჯვებს ჩვენი ქვეყანა, აუცილებლად გაიმარჯვებს მშვიდობიანი წარმატებული გზა ჩვენი ქვეყნის, რაც იყო ამდენი ხანი და ეს გზა აუცილებლად გაგრძელდება მშვიდობით, სიამაყით, ქართველობით, რწმენით, აუცილებლად ევროკავშირის გზას გააგრძელებს ჩვენი ქვეყანა. Bolo მონაცემებით 68.841-მა მოქალაქემ გააკეთა საკუთარი არჩევანი ქუთაისში, ეს არის საერთო ამომრჩევლის 45%-ზე მეტი, რაც შეეხება იმერეთს, ასევე რეგიონის მასშტაბითაც მაღალი აქტივობა და ის შეადგენს 51%-ზე მეტს. Ქუთაისიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე, ამ წუთებში კი თორნიკე რიჟვაძე განცხადებას აკეთებს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მინდა შვალედურად შევაჯამო დღის განმავლობაში საარჩევნო პროცესი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ყველა საარჩევნო უბანზე და როგორც მოგეხსენებათ, ტარდება როგორც საქართველოს პარლამენტის, ასევე აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები საარჩევნო გარემო და რა თქმა უნდა არჩევნების დღე წარიმართა ძირითადად და არსებითად შვიდ გარემოში. ყველა მოქალაქეს ჰქონდა შესაძლებლობა დაეფიქსირებინა თავისი ხმა და ასევე მე რა თქმა უნდა სურს მადლობა გადაუხადო ჩვენს მაცხოვრებლებს, მოქალაქეებს იმ აქტივობისთვის, რომელიც დაფიქსირდა საკმაოდ მაღალი აქტივობა ბათუმში და აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში და ყველა წინასწარი მონაცემებით ჩვენ დამაჯერებლად ვიმარჯვებთ ამ არჩევნებში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბოლო საათების მაქსიმალური მობილიზაციის პირობებში შევძლებთ, რაც ჰქონდა დასახული მიზანი, როგორც მყარი უმრავლესობის, კონსტიტუციური უმრავლესობის მიღწევის, ეს იქნება მიღწევადი და ეს იქნება შესრულებადი. შესაბამისად, მადლობა კიდევ ერთხელ საქართველოს მოქალაქეებს, მათი სამოქალაქო პასუხისმგებლობის კეთის ინდექსიერად განხორციელებისთვის, განსაკუთრებით აჭარის მაცხოვრებლებს, აჭარის მოსახლეობას კიდევ ერთხელ გამოხატული დობისთვის და ძალიან ცოტა დრო გვაშერობს საბოლოო შედეგების
da formează de dar spune bolvar gamarjevat zicneba zalian cari zalian dama jerebel da xaltereta ce vizei mi tam gamarjevat. Bai din poniki opoziție zaldevesc care da coșteva da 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 care Rogor, საქართველოს parlamentis, ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, opoziția, colectivul ნაცმოძრაობა, ყველა მათი სატელიტი პარტია, მერწმუნეთ რომ დამანადგურებელი ანგარიშით დამარცხდება და საარჩევნო უბნებზე, სადაც ყოფილა მცდელობა, ნებისმიერი ექსცესის, ეს მოდიოდა, როგორც ამ colectivul ნაცმოძრაობის წარმომადგენლებისგან, ასევე მათთან შეზრდილი მედიისგან, ჟურნალისტებისგან, თუმცა, რა თქმა უნდა, იმდენად გამართული იყო საარჩევნო პროცესი და იმდენად ეფექტურად იმუშავებს შესაბამისმა ორგანოებმა, სამსახურებმა, რომ არავის არ მიეცა შესაძლებლობა რაიმე სახით არსებითად დაერღვია საარჩევნო პროცესი. Ერთადერთს, რასაც მე მოუწოდებ ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას, დაანებონ ქვეყნის პრობას თავი, მიიღონ ეს დამარცხება, დაფიქრდნენ, ვინაიდან ძალიან გარდამტეხი არჩევნები იყო ეს ქვეყნისთვის და დარწმუნებული ვარ, როგორც საარჩევნო დღემ ჩაიარა მშვიდობიან გარემოში, ძალიან წყნარ ვითარებაში, ასევე გაგრძელდება ცხოვრება საქართველოში. რაში გეხმარება ჩვენი კითხვის ფორმულირება იყო ასე. Ვუსმენდი თორნიკე რიჟვაძეს. Დაპირისპირება იყო ნაციონალური მოძრაობის ოფისთან, უფრო მეტ დეტალს ნინო არღულიანი გვეტყვის. ნინო, პირდაპირ ეთერში ხარ. Ქეთი, ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისთან ფიზიკურ და სიტყვიერ დაპირისპირებას ჰქონდა. Ადგილი პროცესი კი აბსოლუტურად მოულოდნელად დაიწყო. Პარტიის ოფისთან გამოჩნდნენ ადამიანები, რომელთა ვინაობაც ამ დრომდე დაუდგენელია, თუმცა თავად ნაციონალური მოძრაობა ირწმუნება, რომ ეს ადამიანები ქართულ ოცნებას წარმოადგენდნენ. ამის შემდეგ უკვე დაიწყო, როგორც გითხარით, სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება და პარტიის წევრების მტკიცებით გამოყენებული იყო წიწაკის სპრეი. Თუმცა ქრონიკის კამერამ დააფიქსირა, რომ წიწაკის სპრეი შეიარაღებული თავად ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებიც იყვნენ. Იყო როგორც სიტყვიერი დაპირისპირება, შემდეგ დაზიანდა რამდენიმე მანქანა დაპირისპირების დროს და დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა ეს პროცესი, რომლის შემდეგაც აკმოსულმა მოქალაქეებმა დატოვეს ტერიტორია, თავად პარტიის აქტივისტებმა და პარტიის ლიდერებმა კი უშუალოდ პარტიის შენობაში გადმოინაცვლეს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა მომხდარს რამდენიმე წუთშივე მიუძღვნეს საგანგებო ბრიფინგი და თქვეს, რომ ამ ამბის მთავარი მიზეზი არჩევნებში ქართული ოცნების დამარცხება. ნაციონალური მოძრაობა ამ ფაქტის დაუყოვნებლივ გამოძიებას ითხოვს. ამ წუთებში კი სიტუაცია აბსოლუტურად მშვიდია, აქ საპატრულო პოლიციის რამდენიმე ეკიპაჟი იმყოფება, ისინი მომხდარს სწავლობენ, აქ ასევე არის სასწრაფო დახმარების მანქანა, რადგან დაპირისპირების დროს დაშავდა და ერთი ადამიანი. ნინო არგულიანმა მოგვეწოდა ინფორმაცია დაპირისპირების თაობაზე და დაპირისპირება იყო მარნეულის მეოთხე უბანზეც. მარიამ ქართველიშვილს ვრთავთ პირდაპირ ეთერში მარნეულიდან. Მარნეულის მეოთხე საარჩევნო უბანზე ამ დროისთვის სიმშვიდე არის, თუმცა აქ ცოტა ხნის წინ იყვნენ მობილიზებული სამართალდამცველები და სწორედ უბანზე უბანთან მათი გამოჩენის შემდეგ განიმუხტა ვითარება. რაც შეეხება ინციდენტს, მეოთხე საარჩევნო უბნის კომისიის წევრები გუყვებიან, რომ ვითარება მას შემდეგ დაიძაბა, რაც ადგილზე უბანზე გამოჩნდა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გიორგი გოცირიძე. ყვებიან, რომ გოცირიძემ მას შემდეგ
შემდეგ, რაც გაიარა რეგისტრაცია, დაახლოებით 15 წუთში დაიწყო შენიშვნის მიცემა მარკირებასთან დაკავშირებით და მან რამდენჯერმე მისცა შენიშვნა კომისიის წევრებს, ასევე ახალგაზრდა ქალს მცირეწლოვან ბავშვთან ერთად. მას უმტკიცებდნენ კომისიის წევრები, რომ ამ ადამიანს გავლილი ჰქონდა მარკირების პროცესი. Სწორედ ამ ვითარების დროს დაიძაბა სიტუაცია, იყო სიტყვიერი შელაპარაკება და ამის შემდეგ, როგორც ადგილზე ამბობენ, მათ შორის სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, გიორგი გოცირიძე გამოვარდა საარჩევნო უბნიდან და გარეთ დახვდნენ ოპოზიციური ტელევიზიის წარმომადგენლები, ასევე ლელოს წარმომადგენლები და უკვე ესკალაციამ გადაინაცვლა გარე პერიმეტრზე. ამბობენ რომ ვითარება ხელოვნურად იყო დაძაბული. როცა მოვიმიუთე წესის გორ ამ ადამიანმა გაიარა მარკირება, არა მე არ გეუბნებით, ნუ თქვი გაიარა. პატარა ბავშვით იყო შემოსული ადამიანი, ტირილი პუდებოდა ბავშვი და ადგილიდან მოწყდა, უცებ გავარდა, დაეტაკა კომისიის კარებში. უბანზე საიას დამკვირვებელს, მერაბ გოცირიძეს, გიორგი გოცირიძეს ბოდიში ფიზიკურად არავინ შეხებია. პროვოკაცია იყო. ვისი მხრიდან? არასამთავრობო ორგანიზაცია. ეს იყო და ოპოზიციურად განწყობილი ხალხი, რომლებმაც გარეთ ხალხი დაახვედრეს მე ამათთან, ნუ აირია ამით სიტუაცია. ფელი გააყა და მაგას მოყვა დელი ამბავი აქ, რაც მოხდა. მეოთხე საარჩევნო უბანზე ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის წარმომადგენელი, როგორც დამკვირვებელი, შევიდა უბანზე შიგნით. ერთ-ერთ კომისიის წევრს დაეჯახა მხარის შეგნებულად, მერე ქალბატონს მიაყენა სიტყვე და ფიზიკური შეურაცხყოფა და შემოწმდა და გამოიქცა გარეთ. როგორც კი გარეთ გამოვიდა, უცებ დახვდნენ მთავარი არხი და ტევ პირველი, როგორც ყოველთვის ხდება. ეს მე ფიქრობ, რომ და მათ თან ახლდნენ ლელოს ლიდერები, ჯაფარიძე, სამადაშვილი. მე ფიქრობ, ეს არის შეგნებულად, კარგად მოფიქრებული და დაგეგმილი პროვოკაცია. ფოტოშოპით გაკეთებული ბეიჯებით იყვნენ, ვითომ არასამთავროების დამკვირვებლები არიან, მაგრამ სინამდვილეში 51-ის ხალხი იყო. აა, ფიქსირეთ, თქვენ საჩივარ დაწერეთ ამ შესახებ. მე მაგას ვერ დავამტკიცებდი, რომ არ ხარ არასამთავრობო, მაგრამ აშკარად დემონსტრაციულად 51-ის ხალხი იყო. რაზე იცანით? იმაზე ვიცანი, რომ მე მეუბნებოდნენ, რომ არჩევნების მშვიდად მიმდინარეობას რატო უშლიხელს. ჩვენ ვცადეთ ბუნებრივია საიას წარმომადგენლის გიორგი გოცირიძესთან დაკავშირება და მისი ჩაწერა, მისი პოზიციის მოსმენა, თუმცა როგორც ადგილზე გვითხრეს, ის მას შემდეგ, რაც ინციდენტის შემდეგ გამოვარდა საარჩევნო უბნიდან, აღარავის უნახავს. ადგილზე მოსვლის შემდეგ კი ვნახეთ საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი, რომელსაც ფიზიკური დაზიანება ჰქონდა სწორედ მაშინ, როდესაც გიორგი გოცირიძემ დატოვა საუბნო კომისია უბანი და ამ დროს, როგორც აქ ადგილზე ამბობენ, ის დაეჯახა კომისიის წარმომადგენელს. ამ დროისთვის არის ასეთი ვითარება, გავრცელდა ინფორმაცია თავდაპირველად, რომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელს ფიზიკურად გაუსწორდნენ უბანზე, თუმცა ადგილზე მოსულებს დაკვდა ის ვითარება, რაზეც უკვე გესაუბრეთ. თავად გიორგი გოცირიძესთან დაკავშირება კი ამ დროისთვის შეუძლებელია. მეოთხე საარჩევნო უბანზე ამ დროისთვის სიმშვიდეა, აქ ადგილზე მობილიზებულები იყვნენ სამართალ დამცველები. მოსმენდით მარიამ ქართველიშვილს, რომელიც დილიდან მუშაობს მარნეულში. ქალაქ რუსთავში ამომრჩეველები მთელი დღის განმავლობაში არჩევანს შეუფერხებლად აფიქსირებენ. მოქალაქეები ამბობენ, რომ მიმდინარე წელს ხმის მიცემა ბევრად მარტივია, რადგან ელექტრონული მოწყობილობა კარგად არის გამართული. მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიაში ამ დრომდე განსაკუთრებულ ექსესებს არ ქონია ადგილი, დაიწერა მხოლოდ ორი საჩივარი. გაერთიანდა უბნები, ადრე თუ იყო 800 ამომრჩეველი, ახლა არის 2159 ამომრჩეველი. ჩემი სუბიექტური აზრია, მოსახლეობის რაც შეიძლება მეტმა ნაწილმა მისცეს ხმა, რომ მე რა თქვა, რომ მე არ ყოფილვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ელემენტარულად თუ ალღო აუღე, ძალიან მარტივია, უფრო მალეკეთდება ეს ყველაფერი და შესაბამისად ფურცლების ფრიალ შევეშვით და უფრო პრაქტიკულია ელექტრონული არჩევნა, ანუ ხმის მიცემა. როგორ ვითარებაში მიმდინარეობს ხმის მიცემის პროცესი გორში, ანა ბერძენიშვილი გვიერთდება ქრონიკის პირდაპირ ეთერში.
17 საათის მონაცემებით აქტივობაში ადგენს 54.46%, 56.343-მა ამ მომრჩეველმა უკვე დააფიქსირა საკუთარი აზრი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გორის მე-7 საარჩევნო უბანზე, სადაც არჩევნები მშვიდ რეჟიმში მიმდინარეობს. ამ მომრჩეველთა რაოდენობა ამ წუთებშიც მატულობს და ისინი დაუბრკოლებლად აძლევენ ელექტრონული საშუალებების მეშვეობით ხმას. ჩვენ და საუბარში კი ამბობენ, რომ მათი მთავარი არჩევანი მშვიდობა და ქვეყნის განვითარებაა. საკმაოდ ნორმალურად, საკმაოდ დადებითად, დადებითი განწყობით, მშვიდობის იმედით. ვფიქრობ, რომ იმაზე უფრო მარტივი აღმოჩნდა დაფიქსირება, ვიდრე მეგონა. Და ძალიან მარტივია, ძალიან კარგად და მოსახერხებლად ჩატარდა ჩემთვის ეს ხმის მიცემა. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. მივეცი მშვიდობა, სტაბილურობა, ბედნიერ და წარმატებულ მომავალს. Gorshi, ამ მომრჩეველთა რაოდენობა შეადგენს 110.219 მოქალაქეს 95 საარჩევნო უბნიდან 68-ში არჩევნები ელექტრონული საშუალებით ხორციელდება. ჯამში ამ დროისთვის შესული არის 4 საჩივარი, მათ შორის 3 არის პროცედურული ხასიათი, 1 კი ტერიტორიის გარეთ არის დაფიქსირებული. Madloba Ana, ეს Ana იყო ბერძენიშვილი, რომელიც საარჩევნო პროცესს გორში აშუქებს. Საარჩევნო პროცესს მთელი დღის განმავლობაში აკურდებიან საერთაშორისო დამკვირვებლები. Მათი თქმით, საარჩევნო უბნები გაიხსნა ყველა წესის დაცვით და ყველა პროცედურა მიმდინარეობდა გამჭვირვალედ. Მათივე თქმით, არჩევნები კარგად არის ორგანიზებული და საარჩევნო პროცესისთვის ყველაფერი წინასწარ იყო მზად, რაც ძალიან კარგია. დამკვირვებლები აცხადებენ, რომ ეს პროცესი ქვეყნის ისტორიაში უმნიშვნელოვანესია. Ბევრ უბანზე ვიყავი და ვითარებას ადგილზე გავეცანი. ვესაუბრე როგორც ოპოზიციის, ისე ადგილობრივი სამთავრობო პარტიის დამკვირვებლებს. Როგორც მოვისმინე, ყველა მხარე ძალიან რუდუნებით აკვირდება კენჭისყრას. Მათ გამჭვირვალე პროცესის სჯერად განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ელექტრონული სისტემა დაინერგა, რომელიც მათთვის არანაირ კითხვის ნიშანს არ ბადებს. ჩემი შეფასებით, ყველაფერი მიმდინარეობს მშვიდ გარემოში. შთამბეჭდავია ის დიდი სამუშაო, რაც საარჩევნო უბნებმა გასწიეს. Მარნეულში ხმის მიცემის პროცესი შესანიშნავად მიმდინარეობს. Ყველა, ვისაც სურს ხმის მიცემა, თავისუფლად აკეთებს ამას. Ერთ-ერთი პიროვნება არასწორად მოვიდა საარჩევნო უბანზე და გადაამისამართეს შესაბამის უბანზე, რაც სწორი ქმედება იყო. Არანაირ დარღვევას ადგილი არ ჰქონია. Მშვიდად მიმდინარეობს ყველაფერი. Ძალიან კარგი შთაბეჭდილება მრჩება. Აქტივობაც საკმაოდ მაღალია. Ეს არის თავისუფალი არჩევნები. კენჭისყრა ფარულად მიმდინარეობს. ხმის მიცემას აქ არავის აიძულებენ და ვერც აიძულებენ. Ეს შეუძლებელია. Ფიქრობ, კარგი იქნება, თუ კი ამ ელექტრონულ სისტემას გერმანიაშიც დავნერგავთ. Ძალიან კარგია, რომ ხმები ორჯერ დაითვლება და ეს კიდევ უფრო მეტად გამორიცხავს რაიმე შეცდომის დაშვების რისკს. კენჭისყრის პროცესი მშვიდად მიმდინარეობს და კარგად ორგანიზებულია. პერსონალიც და ამ მომრჩეველიც მოტივირებულია. ქართველი ხალხი გონიერებით გამოირჩევა, იგრძნობა პატრიოტული სულისკვეთება. ყველაფერი მკაცრად კონტროლდება. პროცესი არის თანამედროვე, მშვიდი, არანაირ ინციდენტს არ ჰქონია ადგილი და იმედია მთელი დღე ასე ჩაივლის. Ხალხი დაინტერესებულია ხმის მიცემით, ისინი საკუთარ მომავალზე ზრუნავენ. Ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ქართულ ოცნებას უკვე აქვს გარანტირებული დიდი უპირატესობით დამაჯერებელი გამარჯვება, თუმცა ირაკლი ყობახიძის განცხადებით, მართველ გუნდს აქვს უფრო დიდი ამბიცია და მიზანი საარჩევნო უბნების დახურვამდე. საათზე ცოტა ნაკლი მეტი რჩება, ირაკლი ყობახიძე მოქალაქეებს აქტიურობისკენ მოუწოდებს. დღეს წარდება გადამწყვეტი არჩევნები, რეფერენდუმის თოლფასი არჩევნები, რაც ძალიან კარგად აქვს გააზრებული საქართველოს მოსახლეობას. Და სწორედ ამიტომ აბსოლუტურად ლოგიკურია ეს, რომ დღეს ფიქსირდება ძალიან მაღალი აქტივობა. Პრაქტიკულად მეორდება ის სურათი, რაც ჩვენ ჰქონდა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში 2018 წელს. Მე მინდა მადლობა გადაუხადო, რა თქმა უნდა, თითოეულ ამორჩეველს გამოვლენილი მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობისთვის. Თითოეული ამორჩეველის ხმა არის მნიშვნელოვანი იმ გამარჯვებაში, რასაც ქართული ოცნება მოიპოვებს. Ამ გამარჯვებამდე არის დარჩენილი სურაღაც 2 საათი. Რაც შეეხება საარჩევნო გარემოს, თქვენ ხედავთ, რომ მთლიანობაში არჩევნები წარიმართება მშვიდობიან ვითარებაში, მშვიდ
გარემოში, საქართველოში არის მთლიანად ასე საზღვარგარეთ შექმნილი 3011 უბანი და ამ 3011 უბნიდან არჩევნები შედად წარიმართება 3100-ზე მეტ უბანზე. Იყო რამდენიმე უბანი, სადაც კონკრეტული ტელევიზიების, კონკრეტული ჟურნალისტები კონკრეტულ დაჯგუფებებთან ერთად, მაინც ერთად აღმოჩნდებოდნენ ხოლმე და იქ ირეოდა ვითარება. თუმცა ბოლო ერთი საათია ამ კუთხითა სასაბელურდა ვითარება აღარ არის, ასე ვთქვათ, უბნებზე ასეთი ცვლილებები და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი ორი საათის განმავლობაში არჩევნო პროცესები სწორედ ასე გაგრძელდება. კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ მთლიანობაში არჩევნები წარიმართება 7 გარემოში 3111 უბნიდან 3100-ზე მეტ უბანზე არჩევნები წარიმართება 7 ვითარებაში, სადაც კონკრეტული ჟურნალისტი და კონკრეტული დაჯგუფება არ იყო წარმოდგენილი, ყველგან არჩევნები წარიმართებოდა აბსოლუტურად 7 ვითარებაში. რაც შეეხება თვითონ ჩვენს მოლოდინებს, ჩვენ უკვე გვაქვს გარანტირებული დიდი უპირატესობით დამაჯერებელი გამარჯვება, ამას მოწმობს ის მონაცემები, რომლებიც არის წარმოდგენილი, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო მაღალი ამბიცია, ჩვენ გვინდა მივიღოთ საკომისიო უმრავლესობა, რაც ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ არის გარანტირებული. ჯერ კიდევ არის დარჩენილი ორი საათი, მოსასვლელი ალბათ 200,000-ზე მეტი ამომრჩეველი, შესაბამისად არის საჭირო თითეული ამომრჩევლის მობილიზება ქუციკაცი იმისათვის, რომ ჩვენ არამხოლოდ დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვოთ ამარჩევნებში, არამხოლოდ დიდი უპირატესობით მოვიგოთ და მოიპოვოთ მყარი უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში, არამედ ასევე მივიღოთ საკომისიო უმრავლესობა, რაც არის ჩვენი პოლიტიკური ამოცანა. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ჩვენს ამომრჩევალს, რომ მაქსიმალურად გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე და იმოქმედონ მაქსიმალური პასუხისმგებლობით საკუთარი ქვეყნის წინაშე. და ბოლოს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის გადამწყვეტი არჩევნები, სასორის ორ მხარეს დგას ომი და მშვიდობა, ამორალური პროპაგანდა და ტრადიციული ფასეულობები, ქვეყნის ბნელი წარსული ერთ მხარეს და მეორე მხარეს დგას ქვეყნის ნათელი ევროპული მომავალი. აქედან გამომდინარე, პასუხისმგებლობაც არის ძალიან დიდი. კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რა თქმა უნდა, თითოეულ ამომრჩევალს მაქსიმალურად მობილიზდნენ და გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე. ოპოზიციის პროვოკაციებს აფასებენ და მათი მხრიდან საარჩევნო პროცესის დისკრედიტაციაზე საუბრობენ მართველი გუნდის წარმომადგენლები. ჩვენ უკვე ვხედავთ ოპოზიცია თუ რაოდენ ძინავს მდგომარეობაშია, იმიტომ რომ ფაქტიურად სალაპარაკოც არაფერი აქვთ. ეხლა ისინი რა თქმა უნდა ცდილობენ, რომ ამ პროცესს რაღაცნაირად ჩდილი მიაყენონ და სრულიად უსაფუძლო შეფასებებით შეიძლება რაღაც საჩივრების დაწერონ, გააკრიტიკონ რომელიმე უბანზე არსებული მდგომარეობა, მაგრამ ეს არის ყველაფერი თითიდან გამოწვეული შემთხვევები. მთლიანობაში ყველა ხედავს, რომ არჩევნები მიმდინარეობს 7 მდგომარეობაში, 7 ვითარებაში. სამწუხარო არის, რომ ეს პირველი არ არის მათი მხრიდან, ყოველთვის არჩევნებზე ასე იქცევიან და ამ არჩევნებზე ალბათ განსაკუთრებულობით გამოირჩევიან, იმიტომ რომ ოპოზიცია აგებს და ეს არის სასოწარკვეთაში ჩავარდნილი გუნდის ჯგუფის მოქმედება და ცდილობენ მაქსიმალურად დესტრუქცია შექმნან და მაქსიმალური რადიკალიზმს მიმართონ. სამწუხაროდ ხედავთ ოპოზიციური პარტიების მხრიდან არაერთ პროვოკაციას იმისთვის, რომ მათ რაიმე ფორმით შეძლონ და ხელი შეუშალონ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების არჩევნის გაკეთებას. რა თქმა უნდა, ნათელია ყველასთვის ის, რომ ქართული ოცნება დღეს კიდევ მორიგ დამარჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს და საქართველოს მოქალაქეები კიდევ ერთხელ რიგით მეცხრეჯერ დაუჭერენ მხარს ქართული ოცნების პოლიტიკას და რა თქმა უნდა, ყველა ამ სპეკულაციას არა შედეგი არ აქვს. ხედავთ, რომ დილიდან არის საკმაოდ მაღალი აქტივობა. მოქალაქეები მოდიან და ამ თანამედროვე ტექნოლოგიის გამოყენებით აძლევენ ხმას. თვითონ მოქალაქეები რწმუნდებიან, თუ რამდენად ორგანიზებული, დაცული და კონფიდენციალური არის მათი ხმა და მიცემის პროცესი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყოველი უსუსური მცდელობა ოპოზიციისა, რომ ჩდილი მიაყენოს არჩევნების მიმდინარეობას, რა თქმა უნდა, განწერულია, ამიტომ მოქალაქეები და დამკვირვებლები მათ შორის ხედავენ, რომ არჩევნები მიმდინარეობს 7 ნორმალურ და ორგანიზებულ გარემოში. მესამე უბანთან ვარ მოსული რა, ეს რაღაც დამკვირვებლები არის, ყვირილი, წივილი, არაფერი არ ხდება აბსოლუტურად, არ არის სიწყნარეა. აი სამი ადამიანი დგას და გაყვირის, რომ იქ 100 მეტრში უნდა იდგეს ვიღაც მოხუცი ქალი, უნდა გადაწიონ იქით.
acuinte chorob sima tucivian da, etni anasat ajiotaj. Tel cu ecanasi una te gati ajiotaj eschecna. Chalchis gama panat, chesagat gans xade be gati varo. Nitam imar job sa opozitia. Mere abus auzile be sa pe inspira surat smegebe. Da, aici din gaum din are aies chalchis vintre supneptand gazda. Absolutura tu mi se zot curios. Tu absolutura. Aies chalchis una tru mere sagama eschecribanda. Radicalul opoziției mati activiste bici stiloben, roșecunan, xmauri, roșecunan. Iseti vitare basate titcos aris areuloba titcos aris. Ucesligoba conflicte bii es chancelor aris orchestrele buli. Cu atunci mașta bida imsa xureba irtaders om rogorme amarcione bici discreditatia moahtinon. Es sabolo jamshi aris opoziției mosalodneli marțchis nazeli ristusetisini zinastarem zadebotne surtrom arceune bici gada abralon sarcheno administrație gada abralon eisau xalx gada abralon sakutari martsxi. Naserom mouzodeb qvelas gansakutrebit chvens tanamokhalakhebs rom araqnen aranaid provokatsias shvit garemoshi shvidat misen khma gaaketon tavisi archevani da es archevnebi telma sakartvelom telma qveqanam unda gamoviqenot chveni qveqnis tsinslistvis da aravis aruna mitset sashvaleba rom dziri gamoutkharos am saerto miqtsevas da sakartvelos demokratiul miqtsevas rasats archevnebi khvia. Opoziția ziratcmă unde țin tidichania cu așa mulți arbuți azi de moșcăluba unde țin mai halcmă zâlian cărgat năcar. Opoziția arzurună sau arăsodes țin mai halcii interesează matin tavari misiă de davali baris ușco săhnți poți interesează biscătare bătțin scoi cănașii. Iți ni arzurună mi săcartulos interesează da bune brevii aici ni arom martic de bian da martic de bian moric jersey. Da, mă mat urcheu dirom, șeigun, sinasar, aiam, murig damarskebas. Da, ce unichalkis, gamarjuba, ertad vizeim. Me armi guleba, adamiani, romelic masar, mislim, dar da uce zugada, ce unichalkisim, șudobas, da, ganuitarebas. Me argamuric, horatkam, da, ce unichalkisim, beuri adamiani, șeizlebe, poșestom, așeșeconili, aiam propagandis gamarumen, sunt din arust, cueni, televizie, sașole, bidam, suru opoziții, sunt truile, bidam. Teli, cele bise gândul băș mi-au dinare. Sur campanie bise șede gădrat cum unda matce. Șe să zulua. Iconia, iconia, gaulina. Magram meu, ideu gaul meu vorbim. Cioi ni moșachle obis absolutor. Umra vreți să bem mem jera gărmat vor. Dar zonem bolirom dres misems. Xmas mșui dobas. Da cu ecană gai marjus. Ai es. Da me girceu dit cu elas. Me urceu. Opoziția me girceu cu en. Rom șeguot. Chiar și halchis gămarjubas, șeguot, șuidobis gămarjubas, șeguot, simartis gămarjubas, da, omiz da borotit zalebis damarțebas. Tu arșemovlem parlamentul mi-tu cătesia mișe sahep, Irakli Kobakhidzem opoziția ze dasmuli kitxui sapasuhot, tsotakhnis tsinganats khada. Chuan jer kede 2021 cels kvet rom, artser chentkhovashi agaras dros, agar gaoformebt ise chetanxvebas, rogorits iqo 19 aprilis chetanxveba. Romelic, culisul da, culisul Charchodan, pe care ne-am scasulat, și sami s-a tarcit ce-i întoarce, arșeva, tam te bis, mola paragaepsi, tavarier, parlamentic ne-a legitimat, mașina s-a scasulat, orietul s-a zărțilis, grețul de boli grezi, o, helonuri, grezi, arșeva, da, grezi, scuiganași, masa ne bismir, scuiganași, ozlia, opoziția, aragiero, sarce ne bisedege, arșeva, des, parlamentic, ratkva unda, e sarnișnaus. Criza arăvitară și întoarce. Parlamentul e cineva legitimuri, e cineva legitimurat arceului, are cineva arăvitară molobara gebi, arăvitară ahali aprilis șetaheba, tu arșemulen, parlamentul mitugete si raunda, parlamentul guaramias, hostarias, ceaparizes, bucuceavas, raunda, tmat parlamentul. Isinuho, sakartolos, maglesi, sagandul organostuis, strulia ce operebeli, sahebiarian. Horaunda salome samadașuls. Parlamentul raunda Grigol Gegelia, Saba Buadzes, Tazo Datunașul, raunda Tamat Parlamentul, Rats Naglebișemu Parlamentul, Mitoketesi. Matișa de Gikneba Calian Zime, Ta Ratkonda Matarekopat, Hirseba, Misatvis Rom, Agheron, Arcenevis, Shedegebi. Marcert Partias Araks, Hirseba, Marcert Partias Lider Araks, Hirseba, Shesamisat, Matzalian Kaujir Deba, Cheigon. Arčenepsi, Marxistan, Amhila Marx, Cania Mastabur Marx Zemaks, Mesauber. Și când e bula Darva Sahileb, Cipreps, Schoba Ikneba, Ugi Duresat,
didi da maștabori cartulosne basada ertian colectivul atmosferabas șoris. Radkona matka ucirdebat. Șego na marx sakutari hirsebis deficiti armisem smat amis sașolebas. Tumsa matka da sațkodi araris. Realurat, rogor gagzaldeba procesebi. Arts sarcinebis mogebis resursi araakta, șesabamisat araakta arts kuchis resursi. De artul vetkorom, arcinebis mogebas asta kuchasa, cirdeba ertegive resursi. Esaris halkis hardacera. Trei cartuli halkis, ore dimitom kamovida, ase mobilizebuli sarcinubnebse, rom matisaris categoriulat miurebeli, is amraluri sahebi, tamraluri zalebi, romlebis trestar moatgene radicalor opoziție. Recehba, Kenčiskris procedura, zdamom, ce vulta activobas, centralul risarčevno comisii, chvidmetisatis, monacem, bit arčevno, ce amom, ce vulta activoba, ormodzdatim teli, eks, miatet procent, šiatgens, centralul risarčevno comisii, informații, tu eromelit, chvidmetisatis, monacem, psepnoba, sarčevno, ubnebze, misulia, milion, švides, samudzdarvatas, rvas, teksmeti, amom, ce vulta. Am droistuis Kenčiskrat ziritadat. Mșuid vitarebași mim dinareops, procesi aqvenebs, rom amomrčevlebma ძალიან kargat da martivat miigas elektronuli tehnologiebi da sheuperheblat aketeben sakutar archevans. Amomrčevlta aktivoba shemdegia, 17 saatis mdgomareobit saarchevno ubnebze mivida 1.768.816 amomrčeveli, rats sheadgens 58.6%. Cesco, chartum care absarce nu obnebiste dacurii şemde canunte blobit cansazrul procedurile şi axeneps. Kenčiskra sruldeba otsadze am droistui srikşim dgomam obcevleb şi uzviat xmismitema ristuisat saubnusarce nu comisii staubnujdomaris davalebit comisii serterti cevri agritxaus srikşim dgomam obcevleb da isini Kenčiskra şi şedzleben monatileobas. Kenčiskris procesis dasrulebi şemde ki daitreba xmis datulis procedurile. Im sarcevno ubnebze. Sadat Kenčiskra elektronuli tehnologiebis gamoqenebit mimdinareobs, gadasatan sarcevno qutshi arsebuli sarcevno biuletenebis. Dziritad qutshi motavsebis proceduris dasrulebis shemdeg khmis datvlis specialuri elektronuli aparatidan. Saubno komisiis tavmjdomare amobeqdavs tsinastari shedegebis shesakheb amonazers da informația umoglis vadaši gadmoigzavneba CESCO-ში. Rish shemdegats chven gvekneba sašvaleba aghnišnuli ublebidan miqebuli monatsemebis saputzvelze gamovakveqnot tsinastari pirveladi shedegebi. Amastan unda aghnišnos rom gamjuralobisa da samdoobis uznuoqopis miznit elektronul ubnebze aseve gatvalistinebulia byuletenebis khelit datvlis procesit. Biuletenebis datulis dros komisiis tsevrebi akharisqeben namdvil da batil biuletenebs da miqebul shedegs adareben aparatis monatsemebs kanondeblobas sva sakhis mshelobas egret tsodebul savaeqo biuletenebtan mimartebashi ar itvalistsinebs. Rats shekheba im sarchevno ubnebs sadats Kenčiskra traditsiuli tsesit mimdinareobs mas shemdeg rats 20-ze daikureba ubnebi ხმის დათვლის პროცედურები დაიწყება შემაჯამებელი ოქმები პლანშეტის საშუალებით საავთო საარჩევნო კომისიების გვერდის ავლით პირდაპირ CESCO-ში გადმოიგზავნება, რაც კიდევ უფრო ამცირებს შედეგების დამუშავებისა და შემდგომი გამოქვეყნების დროს. Საუბნო შემაჯამებელი ოქმები აიწირება სპეციალურ ვებგვერდზე results.cc.gov.gg. Acum și gasa ne trom nebismier msurwals, șesadzleblo bax, online, da, gurde sarcem nebis, inastari ședegebis, ședgeamebis proces, CESCO și internet translirebis, așoalebi, translație CESCO-s oficialul Facebook sada, YouTube, gurde, ganhurțil tebam. Ahlake Chronicis Eters Gagrzele, Benhatia Kwatadze, da, Levan Djawahishvili, megem ștobă, bit nahuamdis.